Brad Pitt's solis moguanis qovelguari imedi gadaezura. Angelina Jolie mkhortzilis organizebas sashveli arada arda aghena. Rogorc amerikuli tabloidebi amkitseben Hollywoodeli msakhiobi depresiis pirasa. Angelina 6 shvilis tkhovnis miukhedavat khortzilze saerto darpikrobs. Ყოველმართული პერიოდები თითქოს უკან მოიტოვა. საზოგადოებისათვის ჯოლის დეპრესიის შესახებ ცნობილი დაახლოებით 1 წლის წინ გახდა. ყველაფერი იმითი დაიწყო, რომ ენჯი საშილად შეშინებული იყო და ამბობდა, რომ ცხოვრებას კიბოს დიაგნოზით დაასრულებდა. ასეთ რთულ პერიოდში რა გასაკვირია და მის გვერდით ერთგული მეუღლე იდგა. ბრედი ყველაფერს აკეთებდა, რომ ანჯელინასათვის მძიმე მდგომარეობა შეემსუბუქებინა. Принципში პიტმა მიზანს მიაღწია და ანჯელინამ დეპრესიიდან გამოსვლა მოახერხა. წონაში დაკლებული თითქმის 10 კილოც მოიმატა და კინო კარიერაც გააგრძელა. ჯოლი მეუღლის თავდადებას საერთოდ არაფასებს. არ ითვალისწინებს შვილების თხოვნასაც და ოჯახის ოფიციალურად შექმნის საკითხს ერთობ აგდებულად უდგება. ბრედი კი განსაკუთრებით იმის გამო დარდობს, რომ სასურველი ქალი დადებულ პირობას არღვევს. ცოტა ხნის წინ ხომ ანჯელინამ საკურთხეველთან მისვლაზე თანხმობა განაცხადა. Ენჯი და ბრედი უკვე 7 წელია ერთად არიან. ისინი 6 შვილს ზრდიან. აქედან 3 ბავშვი წყვილის ბიოლოგიური შვილია. 3 საყვანა კი ქალის ინიციატივით მოხდა. გაეროს კეთილი ნებისელში ოსკაროსანი ქალბატონი ხომ მესამე სამყაროს ქვეყნების ფინანსური დახმარების გარდა ერთი საინტერესო ჰობით გამოირჩევა. მისი საყვარელი საქმიანობა ბავშვების აღზრდა გზაზე დაყენებაა და უახლოს მომავალში არც მე7 შვილის შემომატებას გამორიცხავს. Brad Pitt-ისგან განსხვავებით ძალიან გაუმართლა Ned Rock'n'Roll-ს. მისი მეუღლე ოსკაროსანი მსახიობი Kate Winslet-ი გახდა. წყულმა გასაიდუმლოებულ სიტუაციაში რამდენიმე დღის წინ იქორწინა, თუმცა მათი შეუღლების შესახებ ცნობილი ცოტა მოგვიანებით გახდა. ეს კეიტისთვის რიგით მესამე ქორწინებაა. ვარსკვლავს წინა ორი ურთიერთობიდან უკვე 2 შვილი ჰყავს. საიდუმლო ცერემონიალს ოჯახის უახლოეს წევრებთან და მეგობრებთან ერთად ჰოლივუდელი ვარსკვლავი ლეონარდო დიკაპრიო ესწრებოდა. ის და კეიტი ჯერ კიდევ ტიტანიკის გადასაღებ მოედანზე დამეგობრდნენ. სხვათა შორის სწორედ ლეოს ხვდა კეიტის საკურთხევლამდე მიცილების პატივი. Ned-ისა და კეიტის ურთიერთობა ჯერ კიდევ გასულ წელს დაიწყო. მომავალმა ცოლ-ქმარმა ერთმანეთი ერთობ დრამატულ სიტუაციაში გაიცნო. კეიტი ნედის ახლო ნათესავის მილიარდერი რიჩარდ ბრენსონის ნათესავია. ერთხელ უინსლეტი სწორედ ასომ რიჩარდთან მივიდა და თავისთან სახლში წვეულებაზე დაბადიჟა. ამ დროს ბრენსონთან იმყოფებოდა როკენროლიც. ნედისა და კეიტის ნაცნობობა სულ ახალი დაწყებული იყო, როდესაც სწორედ ას რომ მილიარდერი ბრენსონის სახლი შტორმის მსხვერპლი გახდა. ვილას მეხი დაეცადა თავად რიჩარდი და მისი მოხუცი და სიკვდილის საფრთხის წინაშე აღმოჩნდნენ. რიჩარდის ნათესავებს ასეთ რთულ პერიოდში სწორედ კეიტმა გაუწია დახმარება. ქალის ანგარიში ამ დროისათვის ორი გაღრა ირიცხება. მისი და ჯიმ ტრიბლტონის ოჯახის სამწლიანი ქორწინების შემდეგ 2001-ში დაინგრა. კეიტმა პირველ ქმარს ქალიშვილი გაუჩინა. რაც შეეხება მის მეორე მეუღლეს, ის რეჟისორი სემ მენდესი გახლდათ. სემისგან უისლეთს ერთი ვაჟი შეეძინა. ნედისა და მისმა ურთიერთობამ კი ოფიციალური სახე სულ რამდენიმე დღის წინ მიიღო. საინტერესოა, რამდენ ხანს გაძლებს ოსკაროსანი სელებრიტი მესამე მეუღლის გვერდით. Jennifer Lopez უნდა რცხვენოდეს. მოსამართლემ მის მიერ შეტანილი სარჩელი არ დააკმაყოფილა და იაკობ მანუკიანის განცხადების განხილვას შეუდგა. უკვე კარგახანია ლოპესს ყოფილი მძღოლი მისი საიდუმლოებების გამომჟღავნებით ემუქრება. საქმე იმაშია, რომ პოპსტარმა თანამშრომელი მენეჯერი ბენი მედინას მოთხოვნით გაათავისუფლა. ამაზე გამწარებულმა მანუკიანმა შემსრულებელს $3 მილიონი გადახდა მოსთხოვა. წინააღმდეგ შემთხვევაში სასამართლოში ჩივილითა და მის შესახებ რამდენიმე ფაქტის გახმაურებით დაემუქრა. ჯენიფერი შეშინდა და იაკობის შემდეგ საქმე სწორედ მის წინააღმდეგ აღძრა. მოსამართლემ რამდენიმე დღის წინ ჯეილოს სარჩელი გააბათილა. ამჯერად უკვე ჯენიფერის წინააღმდეგ აღძრული საქმის განხილვა დაიწყო და არც ისაა გამორიცხული, რომ მომღერალსა და მსახიობს ყოფილი მძღოლის მოთხოვნების შესრულება მოუწიოს. ნატალი პორტმანმა კრისტენ სტიუარტს შეხადა. არა, რა თქმა უნდა, ეს სიტყვები პირდაპირ არ უნდა გაიგოთ. უბრალოდ Forbes-ის 2012 წლის შემაჯამებელი რეიტინგის მიხედვით პირველ პოზიციას ყველაზე მაღალ ანაზღაურებად მსახიობებში ნატალი პორტმანი იკავებს. კრისტენს კი მხოლოდ და მხოლოდ მეორე პოზიცია ერგო. ნატალი პორტმანის საბანკო ანგარიში 2012 წელს მთელი $43 მილიონი შეივსო. რაც შეეხება კრისტენს, მან წელს $41 მილიონის გამომუშავება შეძლო. არადა წელს მისი მონაწილეობით ორი გრანდიოზული პროექტის, ბინდის დასკვნითი სერიის და ფიფქია და მონადირეების პირველი ნაწილის პრემიერა შედგა.
მესამე პოზიციას Forbes-ის რეიტინგში Shia LaBeouf-ი ტრანსფორმერების ვარსკვლავი იკავებს. სხვათაშორის გასულ 2009 და 2010 წლებში ის რეიტინგში პირველ ადგილზე იყო. ყველაზე შემოსავლიანთა ათეულში მოხვდა კრისტენის კინოპარტნიორი და მეგობარი მამაკაცი რობერტ პატინსონი. მისი შემოსავალი წელს 36 მილიონ დოლარს შეადგენდა. მის გარდა კი Harry Potter-ის ვარსკვლავი Daniel Radcliffe და Taylor Lautner-ი Forbes-ის სიაში შევიდნენ.